Dilam şüdobis asadahar. Dilam şüdobis. Minda gitkrat rom dğes didi dğia, imitom rom dğes gasmebis jadokars, sakartvelos sakhalkho artistis, kartuli tsekobis ubadlo shemsrulebels. Batom Pridon Suloberidze sheusrulda 81 tseli da mas erti chveulebrivi repetitsia egona, magram didi surprizit daftnen rogorts qoveltvis dgesats misi ansamblis tsevrebi. Მოგესალმებით, გილოცავთ ჩანმრთელობას გისურვებთ და დიდი ხნით აი ამ თქვენთვის საყვარელი ადამიანების და ჩვენთვის რა თქმა უნდა სრულიად საქართველოსთვის გვერდით ყოფნას. რას ნიშნავს ეს თარიღი თქვენთვის, ბატონ ფრიდონ? რას ნიშნავს და მე ახლა არ გძრობ, ახლა ამ 81 წლის რო ვარ, არ შემართებით, ვარ ძალიან კარგად, ყოველ დილას მინდა რეპეტიციაზე მოვიდნენ ჩვენ საყვარელ ანსამბლთან და ჩავატარო რეპეტიციები და მე მგონი ჯერ თავს ვართმევ და ვაკეთებ იმ საქმეს, რასაც ქვია ქართული ცეკვის მოვლა. ბატონ ფრიდონ, არაჩვეულებრივად გამოიყურებით ნამდვილად აი ამ თარიღთან ფიზიკურობა და აღნაგობა თქვენი შეუსაბამოა გეთან ხმებით და მაინტერესებს ცეკვის დამსახურება ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობთ ამ ყველაფერში დაგეხმარათ ქართულ? მე მგონი ცეკვის ის არის დამსახურება, იმიტომ რომ სუ ვიყავი ფორმაში, სუ ტრენაჟი იყო, გავდიოდი, ასრულებდი, გაკვეთილებს ვატარებდი ბავშვებთან, ჩემ თავთან მუშაობდი და ვიყავი, რა ვიცი, შრომაში. ბატონ ფრიდონ, აუცილებლად მინდა ვეხმო გიორგი ბერიძე, თქვენთვის ერთ-ერთი განსაკუთრებული და თქვენი ანსამბლისთვის განსაკუთრებული ადამიანი. გამარჯობათ, მოგესალმებით ბატონ გიორგი. რა სიტყოდით ბატონ ფრიდონს ლოცავდით დაბადების დღეს? არა მარტო ჩემი სახელით, სრულიად საქართველოს სახელით, ქართულ ხელოვნებაზე შეყვარებული და დამფასებელი მაყურებლის და მსმენელის სახელით მინდა დაბადების დღე მოგილოცოთ. მხნეობა, ჯანმრთელობა და ძალიან დიდხანს ჩვენთან ერთად უნდა იყოთ. თქვენს გარეშე ისე ვერ ვიქნებით, როგორც ვართ. და მართლა დასაფასებელია ბატონი ფრიდონის შემართება, ენერგია. თქვენ უნდა უყუროთ და ნახოთ, როგორია თითოეული დილა და რეპეტიცია. ტრენაჟზე ძახიან, ტრენაჟით იწყება და შემდეგ სხვადასხვა ცეკვის რეპეტიცია მიდის. ბატონმა ფრიდონმა ისე გააცნო მსოფლიოს საქართველო, ქართული ხელოვნება და ქართული კულტურა, ხშირად ერთი სიტყვის თქმაც არ დაჭირვებია. ერთი გასმით, პლასტიკით, ქორეოგრაფიით აღაფრთოვანებდა მსოფლიოს მაყურებელს და ეს იშვიათად ხდება ალბათ, რომ აი ასე მოახერხოს ერთმა ადამიანმა თავისი ნიჭით და შემართებით საქართველოს კულტურის სახელი გაიტანოს ქვეყნის ფარგლებს გარეთ. მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნოთ და ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ ბატონი ფრიდონი 62 წელზე მეტია, ხო? მინიმუმ 62 წელი იქნება, რაც სცენაზე დგას. მეტი 62 წელზე და 60 ქვეყანაზე მეტი, როგორც ვიცი თქვენი გასტროლები ჩემოგვიულეთ. ბატონ ფრიდონ, არ შემიძლია არ გკითხოთ, აი რას ნიშნავს თქვენთვის, როდესაც პატარა ფრიდონ სულაბერიძის ცეკვას უყურებთ სცენაზე? თქვენი ცეკვის დროს რამხელა პასუხისმგებლობა და ღელვაც გქონდათ? ცოტა იმაზე მეტად ხომ არ ღელა? თავს გრძნობ ბედნიერად, იმიტომ რომ ჩემ გზას აგზელებს ბრწყინვალე ქორეოგრაფიც არის და დგავს ცეკვებს და შემსრულებელია ბრწყინვალე, არაჩვეულებრივად ასრულებს. ცეკვა ქართულს ასრულებს ძალიან კარგად და რაჭულს, აი როგორი განსხვავებაა, რაჭული ცეკვა სხვა ხასიათის არის, ცეკვა ქართული სხვა ხასიათი. ამიტომ ის ყველა ცეკვას ძალიან კარგად ასრულებს და ბრწყინვალედ ცეკვავს ქართულ ცეკვებს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და მინდა ახლა მოცეკვავეებს ვუთხრა, თქვენ განებივრებული ხართ ნამდვილად მათ მიერ შესრულებული ცეკვით, მაგრამ ჩვენს ტელემაყურებელს ერთი აი ისეთი ცეკვა რომ ვაჩუქოთ და დავემშვიდობოთ ამ ცეკვით, როგორიც ანსამბლ რუსთავს და ბატონ ფრიდონ შეებერება. აი ამ ცეკვის ფონზე დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ გილოცავთ. Thank you.
უდიდეს მადლიერებით იმისათვის, რასაც ბატონი ფრიდონი მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში აკეთებს ჩვენი კულტურისთვის, ჩვენი ახალგაზრდობისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ვიცნობ ბატონ ფრიდონს და მთელი ჩვენი გუნდის სახელით დიდ სიყვარულს გამოხატავთ და გილოცავთ, რა თქმა უნდა, კიდევ ძალიან დიდ ხანს უნდა იყოთ იმისთვის, რომ აკეთოთ ეს არაჩვეულებრივი საქმე.